Ღირსეულად გააგრძელონ ფუნქციონირება და მათ გამოუჩნდეთ ის რესურსი და შესაბამისად მიაწოდონ სერვისი, რომელიც იქნება სწორად დათვლილი და დაფინანსებული და არ ექნებათ ის საშიშროება, რომ დღეს რითი იშოვონ კონკრეტული რესურსი, რომ ხვალ სერვისი გამართონ. ამაზეც თავისთავად მეტყველებს ციფრი, რომ ეს პოპულარიზაცია ამ პროგრამისა საკმაოდ მაღალია. რაც შეეხება ისევ დაუბრუნდები ურგენტების რაოდენობას ვერ მართავს ადამიანები, ეს არის შემთხვევაზე დამოკიდებული და ვთქვათ გამწვავებებზე დამოკიდებული, რომელიც სტატისტიკურად ერთი და იგივე, ესე ვთქვათ, მუდმივი ციფრია, კონსტანტა არის და შესაბამისად ურგენტის არც მომატება, არც მოკლება არ ხდება. მოხდა იმდენი, რამდენიც მოხდა უბრალოდ. ჩვენ არ გვითხოვთ, რომ პირველი სინასტარ განსაზღვრა პრაქტიკულად შეუძლებელია. ხო, ეხლა მაგალითად თუ შემთხვევაზე დამოკიდებული ურგენტი, ეს არის ავარიები, კატასტროფები და კატაკლიზმები და სხვა შემთხვევაში ეს არის კონკრეტული დაავადებების გამწვავებები. ჩვენ არც ჰქონდა იმის ილუზია, რომ პირველი ეტაპი იქნებოდა ის, რომელიც გადაფარავდა ყველგან ყველა ფერს. ეხლა საუბრობენ მაგალითად მედიკამენტები არ არის გათვალისწინებული სადაზღვო პაკეტში და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა. ესე იგი ჩვენ უნდა შევადაროთ იმ რეალობას, რაც 28 თებერვლამდე იდგა. ანუ მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც პირველ ეტაპზე საყოველთაო ჯანდაცვის დაფარვის ქვეშ მოექცა, არ სარგებლობდა არანაირი სადაზღვო დაფარვით. შესაბამისად, ხელმისაწვდომი გახდა მათთვის პირველ ეტაპის სერვისები, მაგრამ თავიდანვე დავადეკლარირეთ, რომ იქნებოდა შემდგომი ეტაპებიც. თავიდანვე ვთქვით და ახსენეთ ლოგიკა, რომლითაც მივდიოდით და აქ დასამალი არაფერი არ არის, პირიქით ჩვენ გვინდა, რომ ძალიან გაგება მაქსიმალური აღქმა იყოს სწორი ამ პროექტის და დავიწყეთ გადაუდებელი შემთხვევებისა, იმიტომ რომ მათი გადადება შესაბამისად არაფრით არ შეიძლებოდა და საკმაოდ ვრცელი სია არის, რომელიც იფარება. ამის შემდეგ მე ვიტყვი 1 ივლისს დიდი ალბათობით, იმიტომ რომ აი 1 ივლისს რა შეიძლება, 1 ივლისს დიდი ალბათობით რა შეიძლება, ესე ვთქვათ, რა თქმა უნდა, როგორც იყო დეკლარირებული დაემატება გეგმიური ჩარევები და გეგმიური ჩარევებში, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი სიცოცხლისთვის საშიშროება მკვლელები, მოდით ესე ვთქვათ, ეს არის გუსის ძავთა სისტემები, ანუ კარდიოქირურგია და ეს არის ონკოლოგია, რომელიც ერთიცა და მეორეც დაფარული იქნება სახელმწიფოს მიერ. რა პრინციპით ეს ასაკობრივი ზღვარი არ არის ამ შემთხვევაში? არ, ჩვენ ვლაპარაკობთ ისევ იგივე სეგმენტზე, რომელიც ასად არ არის, ანუ 28 თებერვლის მდგომარეობის ადამიანებზე ვსაუბრობთ. იმიტომ რომ კიდე შეგახსენებთ, რომ არის კიდე კორპორატიულად დაზღვეული ადამიანები და სოციალურად დაზღვეულები კერძო კომპანიებში. ანუ ამ ადამიანებისთვის დაემატება ძირითადად ეს ორი, ესე ვთქვათ, მკვლელები, როგორც გითხრათ, კარდიოქირურგია და ონკოლოგია და ასევე ზოგადი ქირურგიისა და ზოგადი ჩარევების მრავალი ნოზოლოგია, მაგრამ მე მინდა გამოვყო, ესე ვთქვათ, თქვა, რომ იმიტომ რომ პირველი და მეორე, რაც მე დავასახელე, არის სიცოცხლისთვის ყველაზე საშიში, მნიშვნელოვანი, შესაბამისად ფასის მიხედვითაც ერთ-ერთი ყველაზე ძვირი. ჩვენ აქ სწორედ მეორე შეკითხვას
პირველ შეკითხვას უპასუხებ ბოლოში, ანუ ხელმისაწვდომობაც სწორედ განისაზღვრება იმითი, რომ ყველაზე მეტ საჭიროებას, რომელიც სიცოცხლის შენარჩუნებისთვის და ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის, რომელიც შემდგომში გადაიზრდება ადამიანის ჯანმრთელობაში და ეს არის მოტანილი ეკონომიკისათვის სარგებელი, ჯანმრთელი ადამიანი გამოიმუშავებს თანხას და ეს არის სწორედ დაგეგმო, გარდა იმისა, რომ ის მორალური თვალსაზრისით შენარჩუნებული იქნება როგორც ადამიანი და როგორც ჯანმრთელი ინდივიდი და ანუ საჭიროებებს ვაფინანსებთ და საჭიროებებთან ერთად იმ მაღალ რისკებს ფინანსური კუთხით, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს ადამიანის გაღატაკება ან ძიმემდგომარეობაში ჩავარდნა. ძირითადად აი ეს ორი კომპონენტი, რისი თქმის უფლებაც ამ ეტაპზე მე დაზუსტებით შემიძლია გითხრათ, რომ აი ეს ორი კომპონენტი დაემატება. ეხლა რაც შეეხება ოპონენტების თქვათ მოსაზრებებს წამლებთან დაკავშირებით, ჩვენ თავი საწყის ეტაპზევე აღვნიშნეთ, რომ დეკლარირებულად, რომ ბინაზე წამლები არ იქნებოდა საყოველთაო ჯანდაცვის კომპონენტი. თუმცა გარკვეული ნაწილი უკვე დაფარული არის სოციალური ტიპის დაზღვევით, რომელსაც ასევე სახელმწიფო ახორციელებს, მაგრამ ეს მიზნობრივი ჯგუფები, ანუ ეს არის უმწეოები, პენსიონერები, უნდა შეზღუდული მოქალაქეები და ასე შემდეგ. ამ ნაწილისთვის, რომელსაც შეუძლია დაიფინანსოს ბინაზე წამლები თუნდაც კორპორატიული დაზღვევის შეძენით, წამლები ბინაზე საყოველთაო ჯანდაცვით არ დაფინანსდება. არც მეორე ეტაპზე? ეხა არა, არც მეორე ეტაპზე, იმიტომ რომ ჩვენი წინა შეხვედრის ერთ-ერთი შეკითხვა იყო, რომ თქვენ ამით ხომარ კლავთ კერძო სადაზღვევო კომპანიების ბიზნესს. მე გითხარით, რომ კერძო სადაზღვევო კომპანიების ბიზნესს არ კლავთ. ეხლა თუ არგუმენტი არის, რომ რატომ ყველაფერს აფარავთ, მაშინ ის არგუმენტი, რომ რატომ სადაზღვევო კომპანიებს არ უტოვებთ სივრცეს, ერთმანეთთან ვერ მოდის ვერანაირად უნისონში. ესე ვთქვათ, ჩვენ ძალიან დიდ სივრცეს ვტოვებთ, ჩვენ მიზნობრივად იმ თანხებს, რომელიც სახელმწიფოს მიერ არის ამ სერვისებისთვის გამოყოფილი, ხმარობთ ზუსტად იქ და იმ დოზით, რა დოზიც არის საჭირო. დოზითაც იქნება საჭირო. ასევე ვიტყვი, რომ ეს სერვისებიც კი, რომელიც ამ დასაქმებული კონტინგენტისთვის, მოდით ესე ვთქვათ, და არაღარიბი კონტინგენტისთვის დაფინანსდება, შესაძლოა შეიცავდეს რიგ ადგილებში სრულად დაფარვას, რიგ ადგილებში თანადაფარვას. თუმცა დიდი წილი დასაკვირველია სახელმწიფოს მიერ იქნება დაფარული. მე გითხარი წინა შეხვედრაზეც, რომ შობიარობა მაგალითად იქნება ადგილები, სადაც სრულად იქნება დაფარული და იქნება ეს ვთქვათ ისეთი ადგილები, სადაც ეს თანხები გადაყვება და მხოლოდ სხვაობის დაფარვა მოუწევთ. მაგრამ ასე არ იქნება სხვა კურნალობის სხვა ჩარევებში და სხვა ოპერაციებში. გასაგებია, რაც შეეხება მეწეღან ვახსენეთ ჩემს შემთხვევაში ორი მიმართულება. მომსახურების ხარისხი, რაც პირდაპირ კავშირშია პროფესიონალისტთან. ეს კი მაღალი ანაზღაურების გარეშე არის შეუძლებელი, შეიძლება ითქვას არც არსებობს. ბოლო პერიოდში გვახსოვს ესეთი ექიმების გამოსვლებიც, როდესაც ისინი მოითხოვდნენ ანაზღაურების გასდას და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა სხვა სფეროა, ეს არის უფრო კლინიკებისა და სადაზღვო სექტორის ურთიერთობა, მაგრამ აი რამდენად შესწევს სახელმწიფოს უნარი აი აქ ჩაერიოს და გარკვეულწილად დაარეგულიროს ეს საკითხი. მიუხედავად იმისა, რომ არა იყოს მაგალითად კაპიკები და ეს დეტახლებით, მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის პირდაპირ სახელმწიფოს ჩარევის სფერო, ირიბი ჩარევები ამაზეც განხორციელდება. განხორციელდება ზუსტად იმითი, რომ საყოველთაო ჯანდაცვის შემოსვლით კლინიკებს გაუჩნდებათ თანხები. ამ დროს, ამავე დროს ძალიან აქტიური მუშაობა მიდის შრომის კოდექსზე, რომელიც დაარეგულირებს დამსაქმებლის ურთიერთობას დასაქმებულთან. შესაბამისად, გაჩნდება თანხა კლინიკისთვის და გაჩნდება ის წესი, რომელიც წესითაც ეს თანხები უნდა განაწილდეს თითოეულ ექიმზე. ანუ ორივე ეს პრობლემა იქნება აწყობილი და დალაგებული ისე, როგორც უნდა იყოს დალაგებული. რაც შეეხება ხარისხს, ესე იგი, მე ისევ წინ არ გაუსწრებ მოვლენებს და ძალიან აქტიური მუშაობა და ფიქრი და ეს ვთქვათ ჭიდილი მიდის აზრთა სამინისტროში, როგორ გადავიდეთ და როგორ არა ერთჯერადი ვთქვათ ლიცენზირების წესიდან გადავიდეთ სხვა წესზე, რომელიც ხარისხს არა მარტო შემოწმების მომენტში, არამედ მუდმივად ერთ დონეზე შეინარჩუნებს. დამეთანხმებით, რომ ეს არ არის ადვილი საქმე, თუნდაც თქვენს მიერ დასახელებული პრობლემების და გამო, რომ არ არის კადრები, არ არის თანხები, ანუ კადრები და თანხები შეიძლება უცებ გაჩნდეს, მაგრამ კადრები უცებ ვერ გაჩნდება. და ჩვენი გადაცემის პირველ ბლოკში სწორედ საუნივერსიტეტო კლინიკები არის ამისი
როგორც ამის ილუზია იმისი რომ ეს ხვალმოხდება არა ჩვენ უნდა დავიწყოთ უნდა დავიწყოთ და მივცეთ სწორი მიმართულება და მივაწვეთ ამ სწორ მიმართულებას ეს აუცილებლად შედეგს გამოიღებს ზოგიერთი კომპონენტი იქნება მეხსეულად მიღწეული ზოგიერთი რა თქმა უნდა დროს მოითხოვს ეს დროც ობიექტურ დროს შეესაბამება და არ არის მუდმივი ასე 100 და 200 წლის მერე ავლაპარაკობთ ჩვენ ვლაპარაკობთ მოკლე ვადაზე გასაგებია ძალიან ბევრი კითხვა ეს სხვა თემას შეეხება მაგრამ კითხავთ ეს ბოლო კითხვა არის დაისვა აჭარში ერთი წლის გოგი დააბაშიძის გარდაცვალებასთან დაკავშირებით და მე ამ ტრაგიკულ შემთხვევას აღარ გავაგრძელებ და აღარ დაუბრუნდები თუმცა რაიმე სახის ცვლილებაი ამ ვითარებიდან გამომდინარე თუ იგეგმება სოციალურ პოლიტიკაში ან რაღაცა თან მითუმეტეს დღევანდელი ინფორმაცია ჩვენ დღეს ჯანდაცვის სამინისტროში იყო საკმაოდ საინტერესო შეხვედრა სადაც თვალსახათი ითქვა იმის შესახებ რომ ჩვენ უბავშვთა სიკვდილიანობით საქართველოს საკმაოდ არასახარბიელო მდგომარეობა აქვს ამ მიმართულებით თუ იგეგმება რაღაცა გარკვეული ცვლილებები რასაკვირველია სამწუხაროდ გვიწევს ამ ცუდ მაგალითზე ასე ვთქვათ სწავლა მაგრამ ის რაც გვაქვს არსებული რეალობა ის მემკვიდრეობა რაც დღეს ჩვენ გაგვაჩნია აშკარად საჭიროებს ძალიან სერიოზულ რეფორმირებას კიდევ მეორემ და ხას უსვამ რომ სამწუხარო მაგალითზე გვიწევს ამისი ვთქვათ დეკლარირება სრულიად სხვა ურთიერთობები იგეგმება დაწყებული როგორც აი ამ სწორედ ამ შემთხვევის ასე ვთქვათ ერთ-ერთი კომპონენტი სოფლის ექიმიდან დამთავრებული ყველაზე დიდი კლინიკების კონტროლინგით და თვითონ სოციალური მომსახურების სააგენტოში ციგეგმება აბსოლუტურად სხვა ურთიერთობებზე გადასვლა. მაგრამ მე მაინც ხალხს გაუსვამ და ჩემ თავს უფლებას მივცემ და ვიტყვი რომ საზოგადოების მზაობაც ალბათ გარკვეულწილად უნდა შეიცვალოს ასეთი შემთხვევებისადმი. იმიტომ რომ ჩვენ ახლა პასუხს ვერავის ვერ მოვთხოვთ, მაგრამ რეალურად მარტო ექიმისა და ამ შემთხვევაში მარტო ვთქვათ მშობლის ან ახლობლის ჩართულობა სრულიად საკმარისი იქნებოდა, მაგრამ მას შესაბამისი სტიმული შეიძლება საზოგადოების აქტივობიდან უნდა აეღო. სამწუხაროდ ეს კომპონენტი ყველა ერთად უნდა იყოს დარეგულირებული, როდესაც ვლაპარაკობთ აი ესე ძიმე შემთხვევებზე, რომლის წდომადობა რთულია, გამომდინარე ვთქვათ რელიეფიდან, გამომდინარე რომ ეს არ არის დასახლებული ადგილი, მაგრამ ეს არავის არ ამართლებს. მე მინდა ვთქვა და საზოგადოებას კიდევ ერთხელ მოუწოდო რომ მათ აქტივობაზე ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული. ხანდახან ელემენტარულად ერთი სიტყვის და ერთი შეძახილის შედეგად შეიძლება რადიკალურად შეიცვალოს ხოლმე ადამიანის ამ შემთხვევაში ჯანმრთელობის მდგომარეობა. რაც შეეხება ჯანდაცვის სამინისტროს და სოციალური მომსახურების სააგენტოს რეფორმირებას, რასაკვირველია, მე როგორც გითხარით, დაწყებული სოფლის ექიმიდან იგეგმება აბსოლუტურად სხვა ურთიერთობები. მათ შორის სოფლის ექიმების ერთ-ერთი ჩივილი ისიც იყო რომ არ არის თანხები, მაგრამ ნაწილობრივ ამაზე დათანხმება შეიძლება, მაგრამ ურთიერთობებში გასწორება ორივე მხრიდან ალბათ აუცილებლად განხორციელდება უახლოეს ხანებში. არა მარტო იმიტომ, რომ მსგავსი შეცდომები გამოვრიცხოთ, არამედ სისტემა რომ მთლიანად გახდეს უფრო მობილური, უფრო მოქნილი და უფრო შესაბამისი და ადეკვატური მისი ქმედება. უფრო მეტად პრევენციული. გასაკვირველია. დიდი მადლობა. ბატონო ლაშა ისევ წარმატებებს ლაშა ნიკოლაძე ჯანდაცვის მინისტრის მრჩეველი გახდა დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გადაცემაში რეკლამისტურა რეკლამის შემდეგ ჩვენ უკვე სხვა თემით დავფუნდებით